კონკრეტული შეკითხვა, ფოკუსირდი მასზე. და ვნახოთ პასუხი შენთვის, შენს მიერ ჩაფიქრებულ შეკითხვაზე. ცხრიანი კვერთხები. აქ საუბარი გვაქვს იმაზე, რომ ბევრი რამ გადაიტანე, ძალიან რთული გზა გამოიარე და ახლა არის დრო, რომ ყველანაირ სახის გაურკვევლობიდან, სირთულეებიდან გამხვიდე, მაგრამ ისე, რომ ისევ იგივე შეცდომები არ გაიმეორო და ისევ იგივე გზა არ გაიარო და ისევ არ გაიტეხო თავი, ხო? ამიტომ დროა, რომ ამ გაურკვევლობიდან გამოხვიდე, იყო წინ დახედული, ასევე აქ ისიც არის, რომ თუ გაწუხებს რაღაც პესიმისტური, ნეგატიური აზრები და გგონია, რომ ისევ ისე იქნება, როგორც აქამდე, ხო? ისევ ისე შეგეშლება, როგორც აქამდე. არ ინერვიულო ამაზე, იმიტომ რომ ახლა არის ის ეტაპი შენს ცხოვრებაში, როდესაც შეგიძლია გამოხვიდე და საერთოდ ახალ სტადიაში გადახვიდე შენი ცხოვრების, ხო? ასევე გაითვალისწინე წინა შეცდომები, წინა ისტორიები, რაც გადაგხდა თავს, რომ ისევ იგივე არ განმეორდეს, იყავი ფრთხილი, წინდახედული, ყურადღებიანი, მაგრამ ამავე დროს არ შეგეშინდეს, რომ შეაბიჯო შენი ცხოვრების ახალ ეტაპში. წარმატებებს გისურვებთ ყველას.